in business, from Afghanistan, from the country. I'm from Iran, so I'm very good at it. This also something, maybe this year it costs, not to all the world's partners. Sheikh Nafali Satanon Bif, Kapako, Arsenal Satanon Bif, Amas Gargara, Sofis Verovia, which is good fit, Miriam Marande, Epic Box, Akhali Chabel, the businesses, Marcus Akhali, the Romero Biscars. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინვესტიციები მოსახლეობის ნახევარზე, არის დასაქმებული სპირტული და საშუალო სასოფლო-სამეურნეო ეროვნებში. ასეთი პროგრამები გავრცელდება, მოგესწრებათ, რომ სულ ცოტა ხნის წინ გავაპარტე პროგრამა აზამთელ საქართველოში და გავაოცელე მისი მოგვედების პარალელები სასტუმროების სექტორზე, ამას გარდა კინოინდუსტრიაზეც. მაგრამ და ასევე მიკრო და მცირე მეწარმეობაზე სოფლად. თუმცა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომელსაც შეიძლება ვთქვათ, დავაპატოთ, ეს იქნება საწყისი დამწყები ბიზნესის დაფინანსების მექანიზმების შექმნა. რევოლუციური ცვლილება საქართველოში ვინაიდან ვინაიდან შეუწყობს ბატონი გიორგი კვირიკაშვილი დავასწრე. ხორხი არასტუმანი და კათაქმული კონსტრუქციის და კონსტრუქციის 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 კონს
این دست بیسر که روشه که رو بیدارم آنگلو قدر مطابق آفشون قدر در این سوکومنس اصلا این دار آنگلو قدر مطابق آنسر که رو بیدیم مکومنت اپسون بیدیم آنگلو داو بس شکر